არის ნანინა. აა, ჩვენი ზალივი. ო, დამინახა. ეს ზალივში არის თევზი. აგერ არის ნანინა. არ გაწვე რა, გეხვერწები. ეს ოთხკუთხედი რაღაცა გადმოვიდა რა. კაი. იმიტომ რომ გუმართ ზაქოურობას. გუმართ ზაქოურობას. ოხშა! აუ რა საკაიფო. აგარატა უყეშიო ღმერთმა მოგცეს ნუგეშიო. ამან იმუშავა, ხო ხედავთ? ოჰოჰოჰოჰო. ე, შეაჯეხი და მიიყვანე ახლა ცოლი ბარე. არის ნანინა. ევიდა გოგო. პარო ბიჭები, გადადით თერჯიკოს საიტზე terjiko.com, მერე გადახვალთ მაღაზიაში თერჯიკოს სთორს, ღილაკ ზემოთ და აქ არის ყველაფერი, რაც აქვს თერჯიკოს. შეკვეთის გაკეთება ძალიან იოლია. ყველაფერი არის მუშა, გამოცდილი ჩემს მიერ. არის ნანინა. ჩემსაც ვარეკლამებ, რაღა ის სხვა ვარეკლამებ. კიტა! დღეს მივდივართ სად? დღეს მივდივართ რაჭაში. ღამის თევით. შაორზე. ღამის თევით. ღამის თევით. გია მოვა ახლა და წავა გუგუნი. და ნაცარა მინდა დავტესტო. გაკეთებული ნაცარა, ახალი ნაცარა. ზიზია, გულღვირზე შეცვლილი. <laughs> წევიდა გორი, გია მოვა და დებეში. მე ვიდა გია, ეგერ არის, ე? თერჯიკოს ნაკლეიკები. მიყანტალოს მარტო. მიყანტალოს მარტო. რა თქვა ბიჭო? ეს ოთხკუთხედი რაღაცა გადმოვიდა რა. სად არის, სად სად მიდიხარ თემურა? სად მივდივარ, რა ვიცი, მაგ საჭიდაოდ მივდივარ, საჭიდაოდ. ღამის თევით. მიგოლა გეიხსნა ტრასაი. გეიხსნა ტრასაი. გეიხსნა ტრასაი. ე მე ვედი თითქმის. მე ვედით. ქალაქ იქნება იქ, ე ინდორზე. ეინთო კოცონი. ეინთო. აჰა, შევტკაცავ უპატებს. აგერ არის ნანინა, ცეცხლი ინცემა, გრიგოლა აგერ ბურჭალავს. გრიგოლა რა ვარ? სახლს აშენებს, რა? სახლს აშენებს. არა, ბიჭო, გლახა უნდა იყო და გაჯობოს სხვა. არის ნანინა. რამდენი გამევიდა? გრიგოლას უწონეს ორი ცალი პინპილა. 16 თეთრის გამევიდა ორი ცალი პინპილაო, გრიგოლა ეძახი. ამიწონაო. აი დედა. იცი შენ კი მაგ ამბავი? ბუხარი რო აშენა კაცმა. ო და ზიან ახლა აღნიშნავენ. ო და ამ ლაპარაკში ქე რო დალოცეს და დეილოცა ზუსტად და შემოარტყა ბუხარს და დეინგრა და ასე ოპ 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 დაუძახა ოსტატმა და თან გამეიწია ამ კაცმა და დემხვას ებუხარ იმას ცაცხაიშდნენ. და ხაზეინმა თქვა, ე, რა თვალი აქვო, დეისტო დეილოცა ზუსტად ეს მარჯვენა რა დროს შენიშნა თუ არა ხო დამეცემოდა თავშიო. ხო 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 ხო. ედის ნანინა. ე ბიჭო. შეიშალას უფრო. თევზ თუ ერთ ევიჯერთ, გრიგოლ ერთ პაკეტს დაწვადი. კაი რამე სიგრილია დავრჩეთ ერთი ორი კვირა აქ ანა. დავრჩებით ერთი ორი კვირა და იხსნება აბეიო. იქნება ნანინა. იმიტომ რომ გუმართ ზაქოურობას. გუმართ ზაქოურობას. აქოურებთან ერთად. აქოურებთან. ო გაუმარჯოს რაჭას და გაუმარჯოს რაჭველებს. გრიგოლა. მოდი ჩვენ ჩახუტებას გაუმარჯოს და ჩვენ სიყვარულს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გეიხარეთ ბიჭებო. გეიხარეთ. გია ვერ სვამს. ვერ სვამ, ვერა. იგი ასლოკინებს რო დალევს. მაგიტო რატო არ სვამს იცი? ჩვენ ვერ დავათრობ და იმას და შუაგზაში კაცის მიწოვება რა წესია და არ სვამს მიტო. დამარე კი ამის წინა დავანელო. ხო, აი ისე შენ რა გითხრა. ჩვენ სიყვარულს გაუმარჯოს, ჩვენ ჩახუტებას და ასე შეკრებას და ყველაფერ კაის. გეიხარეთ. გასტით გულზე. ო ხვალ იქნება ჭერა. 8 აგვისტოა დღეს და სოფრომანძის ხსოვნა იყოს და ყველა იმ გმირების, იმ ვაჟკაცების, იმ შინდისის გმირების, ვინც ჩვენ პატარა საქართველოს ანძუხელიძე. გიორგი ანძუხელიძის საქართველოს თავი შეწირა. 8 აგვისტოა დღეს და გრიგოლამ ასეთი ლამაზი სადღეგრძელო თქვა. გმირების დიდება იყოს. 17 წელია გასული და ნათელი და სანთელი ყველა გმირებს. დიდება. თეთრი რაში. შეაჯექი და მიიყვანი ახლა ცოლი ბარე. ისე გრიგოლა ხო მაგარია შაორი ბუნებასთან კავშირი ამბები. ხო რა. გამოგელება პური და ვნახავ. გამეილი. გეიხარ. გაუმარჯოს რაჭას. გაუმარჯოს რაჭველებს. გული არ დასკა შე. სამას დატოვებ. სალივებს და ორი ხანა დათვებს უნდა შევაჯამიო იმის დავი. შენ უფრო ფუნთულა ხარ, შენ უფრო შეგსჭამენ მაგენი, მაგაც ვინაც. ფუნთულა, მე გაგევექცევი რა, შესაგექცევი დეინა ხო? დათვა რო დეინა ხო? ტყე მივლიო ეგ. თემურა. ბელი ეგონება და არ შეჭა. ჩემი მაგ არ მიფიქრია მე და. იფიქრეთ მაი არ. გრიგოლა დროებით მიშლა არ მოშლას და ხვალინდელ ლამაზ დღეს გოუმარჯოს ჩემო ძამია. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი ღოწიწინავს ფეხში შველი, ღმერთო ყველა ადღიგძელე სტუმარი და მასპინძელი. აგარა და უყეშიო ღმერთმა მოგცეს ნუგეშიო, ამ ოჯახის კედელკუთხე ქრისტე ღმერთო შენ აგურთხე. აშენ და შენი ოჯახი, აშენ და შენი კერაო, სახარებაში წერია სტუმარის პატივისცემაო. აბა ხვალამდე. გრიგოლა რა ბურდღუნო ბიჭო შენ? დეიჭირე. აა. გათენდა. დევეშვით იქ. ზალივებში. უნდა იყოს ნანინა. გია აქ რჩება, ფეხით გივა. მიტუ არ სვამ და. მე და გრიგოლა წავალთ. გრიგოლა ეგ ბურდღუნობს რაღაცებს. აუ ეგ ხა? აუ ვიცი რა, რამდენი ფორიალი გვიწევს. გრიგოლა, ზალივებში იქნება ჭერა? იქნება. სად წამოღელეს? დავტესტოთ. მანქანა ეგ დავტოვეთ და აღარ გოურიცხეთ აქ რო გაწვიმდეს, მერე გაგვიჭირდებოდა. და დევეშვით ზალი. ბორიალია. იქნება ბორიალი დევეშვით ზალივებში. დღეს არის 9 აგვისტო. ნუ და ზალივებში არ ვყოფილვარ დიდი ხანია. პირველი გასვლა არის წელს. წელს ჩემი მეორეა. ჩემი პირველია. გრიგოლა პირველად მიდის. ნუ და გია დარჩა იქ. როგორ დახვდება ზალივი. გია დარჩა ქოხთან და გიას ფეხით გივა ვერ წამევია. ვერ წამევით. და ბორიალობს გლახად იქ. მანქანით დადის იქით აქეთ. დღეს მაჟორ კრაფტით ვთევზაობ 1-დან 15-მდე. შიმანო ნასცი წნულიც შიმანოსია სხვათა შორის. გრიგოლა თევზაობს თერჯიკოს ფიშინგ ფანით და ბიარკინგის ტიპოა თუ რა ქვია მას? ხო. ტიპო. კი ბატონო. ვირი ჯოხი, რაც ამით ნაჭერი გვყავს ჯერ. 5 და 100 იყო 8 მივიყვანე. ხო. წელს ამის რეკორდი უნდა მოხსნა. ვა. ახლა კაია კი რო ჩამომივა ნახე თუ არ მოხსნა. ამაზე გეუნებოდი მაშინ. ქვევით იჩენს სრუტეს, კაროჩე. ხო და ქვევით ძაბრივით როა ჩადის წყალი და წარმეთქი ამხელა რო იყოს წყალი. დადიხარ და შტ. წკაპანეს. ბეყვაში? ახ ბეყვაში. როგორი წყაროა? ჩვენი ზალივი. კაცი შვილი არაა ჯერ დამყოფი მე მგონი, არც კვალი იყო არაფერი. ახლა ძმაო იქნება ნანინა. ზევი და გუგუნი. დებიჭია. რაც ხა ბიჭო? გაშეშდა. ეს დახტოდა. აი ეს ახტუნავებდა უფრო სწორად. შუკა უეჭველი რაც ხა მოკლე იგენი. კაი შუკა ჩანს ბიჭო. დიდი ჩანს გრიგოლ. აა თუ რაც ხარ სხვა თევზია ბიჭო. რაც ხარ სხვა თევზია გონია. აი რა ვიცი სასაშოქში მე ვიყვან რა. ნელა. იცი უკან ნელ-ნელა. წვეროზია. ნელა. აი რა. ძალიან პარკოვკე გრიგოლა. ოპა თან გაძვრა. გენაცვალე. არი ნანი. მთელი დღეა დავდივართ მაგის ნუ კი. პარკინგი. რა ვარც იქნა დავიჭირეთ. ფუ, გამეიწერეთ. გრიგოლა გამეიწერონ ხო? გამეიწერონ რა. იყო ხო ხე ლიფსიტას დასდევდა იქ. ეგ ეგ მძვრება. არა, პატარა ბიჭო. ორი კილომდე. აა. არ არის პატარა. არ იყო გლახა ბიჭი. აა. ტკაველები, თერჯიკოს ტკაველები. ახლა წესიერად დავადებ. 1 2 ორ ტკაველი ნახევარზე მეტია. 50, 60, 70-მდე რა. არის ნანინა. ევიდა გუგუნი. იქ იყო, იქ, მე და გრიგოლამ რო ვიჭირეთ მაშინ ამ ვიდეოში. რო დავიღალეთ. ერთსაათიანი ვიდეო გამევიდა, რამდენი ღერი არ ჩავსვი კიდე იცი? პატარა ღერები არ ჩამისვია, რომელსაც ვუშვობდით. გრიგოლა, მოდი, მოდი. აქ დგია თევზი უეჭველი, მოდი. ოპა. ოპა. დავსვი. დავსვი. მოგითხარი რა დგია თქო. მოდი ბაჭა. ე ბიჭო. ოკუნი. ეს ერთი გოვუშვათ ახლა. ბებია ბაბუას რო დაუძახოს. ე მიდი. დასხე. წადი, წადი. ბებია ბაბუა. აქ დგია თევზი გრიგოლა. ოპა. ე, დავსვი. პატარები, ა გაძვრა, არა არის. აწი მიმყავს. აუეთლა პატარა. არა, ეს არ მიმყავს. საქონელი. აი და ტრიალა მუშაობს. აი. რადი მოშორდი? რაც ხა მაინც იჭირება მაგის ღმერთი. აი რა რო ჩააგდებ იმენა გარბიენ იქით ახ. ე. ე. პატარები მოდი. რა მე ჭიდაობს, გეგონი ვერ ნახევარ კილოია. ე მტკაველა იღავ, ხება ეს. ტაფაზე რო შეიწვა. ე რაღაც კუჩი გეხ. ედი მოშორდია. მოკლედ წვიმამ რო დასწრო გააქტიურდა. ე? კიდე დავსვი. პატარებია დააგე ტრიალა იკაიფებ მაინც მაგის დედას ვადი. თუ არ გაქვს მოგცემ. ია გუნდი დგია ხე იქ. ლაწირაკი. ამ ხელას გრიგოლა ვის სატყუარას აგებს ჩვენი ზოგი იქ. ეჰე, ე კაი იყო. ოპა. პატარა. ასაყვარი რო იყოს, იმნაირიც არ მოდის მაგის ზოგი. რომ ეგ გრძელი ოკუნებიო? რომელი ტრიალა გაქვს? ბაძიები, მივაგნებთ, დიდებსაც მივაგნებთ. ეხა ნახე ერთმა კაიმ დაარტყა. და მედო. გაძვრა. იყო აძაგძაგებ. მიდი მოუნაცვლე. მივადექით გონი. ოპა. წვიმა. არა, წასაყვანთებს ვერ ვიჯერ. ო, ეს ცოტა მოზდილა. არა, პატარა. ე წასაყვანად ეს გარჩევა მოხლავს მარტო მაგის. ხო გითხარით გია თუ. კაი ოკუნია. შუქა. ენცა დავხვდები. დადი. სამაგიეროს დავიჭერთ. მეტი გრიგოლა უბე. კაია. კაია, გრიგოლა. არ იჩქარო. მიდი ბიჭო. არ მიუშვა, ოღონდ. ახლოსა? ო, კაი თავია. კაი თავია, გრიგოლა. რას დაკატაობს? მოდი ბიჭო. სად არის? არ მიუშვა. გრიგოლა წვიმა რა შობა ხო ხედა? ო, დამინახა მაგის. რა, ო, არის ცოცხლათა. ოქშა, აუ რა საკაიფო. მოდი, შეხედა ვერ გამირბი. იჭიდავე გრიგოლა. მეიღლება ბოლოს და ბოლოს აბა სად წავა. აა აი, არის ნანინა. მოჭიმე. ახვი. მე ამიყვანე. ჩოუკეც ეგ ყბები. არის ნანინა. იმან თეთრმა იმუშავა, ხო? აა, აწიებებით. აა გეხუტო. არის ნანინა. არის ნანინა. რა ზედაში დაგვანახე? არის ნანინა. ხო ხედავ, ახ რას ხარ მივადექი და ან წვიმამ გაააქტიურა, ან გია. აი ბიჭი. უაი დედა. თითო ღერი არის გრიგოლა. არის. წვიმამ დაიწყო ახლა. ჟანგბადი. ჩავა წყალში და იქნება ნანინა. იქნება ნანინა. რა შევისვენებთ არა. წები ზაკუსკოთ გრიგოლა და გავაგრძელებთ. ყურმარილობთ აგერა. რა ხელა კალბასია ხო? აბა, მოვუშვათ. მე მაგაზე არ დაიჯირება შუქა. მამა შუქა მე მოვალ. გადი კარე შენი ზნუკი იქნა. გრიგოლამ გამოქვაბული გააკეთა. აა არ მაწვიმს ზეიდან. გაძვრა, როდი არ არის. და მოკუმი. ე რა პატარა. შენი ზნუკი იქნა. ტონა ნახევრია. ნაჩიფეხა. ეიმხელა ნაჩიფეხა ბიჭო. ვერ უყურებ ფეხებს და? ნაჩი. ვაი, ზუგი იქნა გრიგოლა. აჰა. რა ვარც იქნა ბიჭო. დავღალა ამ წვიმამ. გრიგოლა! არა, აგერ დავბრუნდი ისე. იყო რამე? ა? ოპა, დავსვი. ოჰ. შუქან. მოდი ბაჩუნო. არ გაწვე რა გეხვერწები. აი. არ გაწვე, არ გაწვე. არ გაწვე. ხო. რა კაი ფეხი ქონია, გრიგოლა, რა სიგრძიე და ლოცვა. აა. არ არის, ბიჭო. ტანტაროზა. აა. აჩერდი ბიჭო. არის ნანინა. დავსვე. ე ბიჭო, კაცი. მე ზალივში არის თევზი. ზალივში თევზი არის ოხრად. ამან იმუშავა, ხო ხედავთ? აა? ნელი გატარებით. ეგეა. ერთი, ორი. ორ ნახევარა. იმაზე პატარაა პირველზე. ჰუ, არის ნანინა. კიდე დავსვი. ეს მეტია. რა. არის ნანი. არ გაწვი, არ გაწვი, არ გაწვი. არ გაწვი. რა. არ გაწვი. ობა, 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 ობა. ჩემი არა. აა. ესა შევარჩინე ხო არა ამის ნუ კი. ეს იცის ამოცოცება. აი, ჩემი ზნე კი. კი ორ ბგაველა. მიმყავს თევზი. მიმყავს. დასვი! ვაიმე, მეიცა გრიგოლა. მოდი აწვალე. მეიცა ამოვახვე მოვალ. გრიგოლამ დასვა. მოფრინაო გრიგოლა. შენ გენაცვალ. არის ტაფელა. წითელი. ხო, ე? ეგ წითელია და ჰუ. ის წამონაყოლია, კი? ავებია დიდი ე იმას. ვა, შენ გენა. ჰუ, გამივარდა გული. გაიდებია. ეს ეს რამდენა ჩვენი მტკაველები? ერთი, ორი, სამტკაველაა თითქმის. იმაზე დიდი. არის ნანინა. არის ნანი. ზაგარი. არის ნანინა. არის ნანინა. ეგი მუშაობს კარგად. წითელი ფერი, გრიგოლამაც წითელ ფერზე დასვა. არის ნანინა. რეკომენდაცია თერჯიკოთან. აქ თევზი დგას და სადღო არა ამოსაძებნი. რა ჩვენზე ნავსი? ო, კაი ჩანს ბიჭო. კაი ჩანს ტანტაროზა. გააშეშა. მოდი ბიჭი. მოდი თერჯიკოსთან შენი ზნუკი. რა კაი დროს გამოუცვალე კარაბინი მე. აუ გემივითა ბიჭო რაც. შეხე რა კარგად მოდის. შეხე გრიგოლა. არა დიდი საჩოკი მაქვს მაგათ დასუტირებ. ყუთში ხო არ გამეედო, რაც ხარ. ისე მოდის დებილივით. აა თქვა, სვეჩკა გააკეთე, მიდი, ერთი სვეჩკა, მაჩუქე წადი თუ გინდა. ოჰოჰოჰოჰო. მოდი მაჩუქე. ჯემი კაი ბიჭი. აბა, ფეხებში, არა, ფეხებში არა. ფეხებში არა, გამაფუჭე. მოდი ჩემთან. კარგად ჩოუყლაპი. არის ნანი. ნელა ხარ დამასველო, კაი. გაჭველმა იმუშავა გრიგოლა. ე გადაყლაპულია მთლიანად. ეს სამტკაველა უეჯო. კი მაგძამია. ვახ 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 ვახ. ვახ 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 ვახ. დაწყნარდი ჯობია. აა რა გაივიდია. უფ. აა რაჭველი მუშაობს. რა რას ვუძახი რაჭველს. რაჭველებმა ნახეს მდინარის იგი შაორის პირას და იჭირეს ამით მაგრად და მე ჩამევიტანე ეგენი და უფუფუფუ რა გარქათა აქ ჩაყლაპული ბიჭო. აბა ოპერაცია კობრა. ერთი ერთ და პირველი ღერი რო იყო იმხელა. არის ნანინა, არის. რა ტიპი ხარ? კი ხარ სპეცნაზ მელივით. მაგარი. ნაუშნიკებიან ისეთ. ნაუშნიკი. ყურში ისედაც არ გესმის, შენ ის ნუ კი. რა მეყურება ყურში. იმნაირ ადგილზე მუშაობ, ხრიგი ხრიგინი. აი, შენ დაბერდი სასაცილოდ. აი, ამ ბლუთუზი კავშირი და რომ ირეკავდე რა ხა უპასუხე. რა კავშირი, მერე. და თვალს რო დააპაჭუნებ იღებ ხო ყურმილს. გათიშვაზე უნდა დაამცხიკო თუ რა უნდა. გააკეთა საქმე. მეიტანი აი. არ დამანებე თავი. დამაჯერია კნოპკაზე. დააჯერე. უი რანაირი ისა, იკეცება. აა, გინდა გაწევ, გამოწევ, მე ირგებ ყურზე. გაგიმართეს ღმერთ. აა, მომზადებული კაცი. ოკუნია, გონია. ან პატარა, ოკუნია. ქორჭილიუსი. გაძვრა თუ პატარა. რა ფერ მოგიდა პირი, ამის ნუ კი იქნა, შეხედე. რა ჯველი პარსავს იმენა. აქეთ გრიგოლამ დასვა. მოკლედ ჭერა არის სასწაული. თევზი მოდის ჭერეხებით. კაია. კაია გრიგოლა, კაი. კაი არის, კაი აბა, გლახა არის, კაი. კაი არის, კაი. აგერ ერთი. აგერ მეორე. მიდი გრიგოლა. მიდი ბიჭო. მოტყულდა, ხო? დახვდები შენ? რა თქვა? რა თქვა? მიდი, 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 ჩააბარა პატრონს. დააპარკო უკან. კაი ბიჭი. ოქრო ბიჭი. დააპარკო. გრიგოლა რა უნდა დაწერონ კომენტარებში? არის ნანინა. ნანი. ნელა, ნელა. რაჭველი ხო შენთანაც? აა. რაჭველი, რა ამას დახეული აქვს ცხვინპირი დედა. სამი ვეზი აქვს შენ მაგ პეჩი. რაჭველი. წადი შენ. მოიმე. წადი, წადი, წადი. წადი, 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 წადი. წადი. არის ნანინა. არის ნანინა. სალივისკენ სიტკენ უნდა წავხი. სალივის. აი ბიჭი. დაგარი გრიგოლა. ამართლა რაჭველმა. დევიდა. აბა შენც. ცოტა ნელია, ო. ნელია. მუშაობს რაჭველი, მუშაობს. უაიმე დეინახე. გრიგოლა დოუნაცვლე. ვერ მიაწვინე. ეს იმენა შუკა იყო. დაკრა. დაკრა ვიღაცას. აბა თუ მივალ იქამდე 15-იანი ჯოხი. ერა. რა უშავს თოხის მუშა. გამეიწევს აქეთ ვერ. ოპა, ეს კაია ბიჭო, ვაიმე. გრიგოლა. ამას ამევიყვან დასუტი. ოჰო. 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 ვაიმე, კაი ჩანს ბიჭო. თუ ისევე მებრძოლია ვეღარ გევიდი. გვერდულად იმას რა, რავი პატარა. ელა ვაშე. რა მებრძოლია, გეგონება ერთ 5 კილოიანია. ელა. მოდი ახ, მოდი. რა ჯველი მუშაობს. რაჭა, ჩემი სიყვარული. ოხ შენი. აბა. ე ახ არ ვიყოთ ფართხალებს. არ ვიყოთ ფართხალებს. ე დაბურია დათვის არ ეშინი. ისი? ან დათვის არ ეშინი. დათვი შენ არ გეშინია რო დადიხარ? ჩვენ ორი ავდივართ, ამბავს მაინც მიიტანს ერთ სახლში. ენიზნოგი. აა არი ნანინა. ერთი, ორი, რომ განახა. რეკლამა თერჯიკოს არხზე. ამან შექმნა ეს ვიდეო. გადადით თერჯიკო com-ზე, დააჭირეთ მაღაზიას და იქნება ნანინა. არის არა მარტო ეს სატყუარა. რაჯველმა იმუშავა. გამეიწერეთ თერჯიკოს არხი და გადადით საიტზე და იქ არის სპინინგის აღჭურვილობა. აბა თქვენ იცით, არის ნანინა. მაგარი ვიდეო გამევიდა. მოვრჩით, მოვრჩით. აა რაჯველმა გვცა პატივი. კარგად მეორე მეორე რაჯველი. არის ნანინა.